გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ბარათაშვილის 2 ნომერში, რატის ბარში, მე კი რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. დღეს კი ჩვენი სტუმრები არიან მომეწონა განსხვავებული რეაქცია რა თქმა უნდა. საეჭო კაცი და გიორგი კალატოსი, რომლებსაც წინა ვიდეოში ყველაზე მეტი გამოხმაურება მოყვა, ესე რომ ვთქვა, კომენტარებში. არიან ჭამასა ფასიაძე, როგორც ყოველთვის და შეგვიძლია დავიწყოთ. სანამ გადავინაცვლებ უშუალოდ თამაშზე, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი მეგობარი კომპანია არის CrocoG, ეს არის სპორტული საინფორმაციო პორტალი, სადაც ნებისმიერ სპორტულ სიახლეს შეგიძლიათ გაესმოთ. ახლა კი სანამ პირველ რაუნდზე გადავალთ, მინდა გითხრათ Wixwander-ის შესახებ. რა, წინა ვიდეოში ვახსენეთ, მაგრამ არ ვიცი, ყველაფერი კარგად გითხარით, სადაც იყიდება და როგორც იყიდება, მაგრამ მაინც ინბოქსში ძალიან ბევრი შეტყობინება შემოდიოდა. რა, ანუ ნებისმიერ საათი აქვს Excel-ში, შეგიძლიათ მიბრძანდეთ, შეიძინოთ Wixwander-ი. ჩვენი მუსიე გვაჩვენებს კიდევ ახლოდან ამ ყველაფერს. მოგეთ, ეს არის მეგობრებო პროდუქტი, რომელიც აბახუსებს ახმელიას შველის, ესე რომ ვთქვათ რა, და ასევე ბევრს რო შეჭამ, იხსნის სტრეს, შებერლობას და ასე შემდეგ. ო, ეს ძალიან მაგარია. ხოლმე ცოტნეს ორგანიზმი შეიცავს ამას. ცოტნეს აგროვებენ ეხლა ამას. ამიტომ ბიჭებო, ეს შევინახოთ ეხლა და შეგიძლიათ შეიცრომებო, მცე? არა, მე ძალიან მომწეთ რა, გატანთქო, გატანთქო. ეხლა მომეცი და ну, моклет, მეგობრებო, გატესტილი არის და დიდი რეკომენდაცია ჩვენგან. ჩვენგანაც მართლა. ახლა კი გადავინაცვლოთ უკვე მუსიე. ბიჭებო, ეს არის დაფარული რაუნდი და მუსიე გვეტყვის რაღაცა მინიშნებას. მინიშნება? უმაე ვა მუ შინდეირუ. მოდი დავიწყოთ და 5 წუთში შევწამთ ჩვენ ამას. დალევა. ან დავლებთ. დავლებთ რა. დალევა თვალი შენ თავზე უნდა აიღო. 4 წუთი. არა, დალევა უნდა გავიყოთ, კაცო, ეხა ავიღე და ისე. 3.5-ვარ. ბიჭებო, თამაში შეგახსენებთ რო არის 6-3-მდე და გამარჯვებული მიიღებს 1000 ლარს. ეგ კიდია, ეს რამდენს შეჭამ, შენ ეს გითხარი რა. 2.55. თანსო. 2-ში გვეტყვიან ჭამე თო შე. 2.5-ი უთხრა. 2.10 უთხრა. 2.5. 2.5-ვარ. 2.15. 2, გამიჭერე რა. 2. 2. კაი, 2. 2. 50-50. დავაი. დავაი? აო. მაგრამ შეგახსენებთ რომ აქ არის დავალება, რომელიც თანს დევს, ან შეიძლება გაართულოს. ან გაართულებს, ან გააადვილებს ეხლა ეს რა. მოგიწია, შეგიძლია გაამართლოს. ბოლოთას დახმარება, ესეთი ბოლოთას დახმარება და გველეშაპის და იმის არ ვიცი მე. შეგახსენეთ რომ კუჭის ოპერაცია მოგაკეთებული. ვიცი, ვიცი და დაკეთებული გაქვს. ზოტავს ჭამ ძალიან. 50-50. მოიცა ჩაგირთავ ეხლა. ყალე მე ჩემი დროი თავ. მოიცა ჯერ არ ჩართო. მიდი ახლა. 1 2 3. შენ ხალეს შეჭამე, მაგრამ ძალიან кайი ყავს. დიდასმოდი 2 წუთში შეჭი. ჩემი. აუ ამას მოიტა რა ჩვენ შეჭამ 50-50. кай, დრო ჩაირთო. მოიცა. როგორც ხიდეშამ გითხრათ? ომაევა ნო შინდეირი ჩაგედოთო აა წავიდა 1 ფეთონ აინიშნავს 2 3 წავიდა გავიდა სულ შეშ ნაუ ნაგარ ფულსაკმე ექშენი 50 არა არა ყლე ბაზარი ის ნახე მედი ვახო დაეხმარო დაეხმარო მე მე ვერჭამ მაგარი დახმარება გქონია ცა ამას არი ახლობელთან ჯერ. ეძებს ის. რას ეძებს? მაინც შეიძლება ჩვენ დავიდან ბოლომდე, ბიჭო. აი, არა. ოპა. ძალიან გებრიელი და მივიშვით. ანუ, ქულა თქვენ გეწერება. არა, მივიშვით, კაც ჩვენ თავს ვინახავთ ახლა. 1 წელი და ხაზე ხარ ერთ ჩალენჯს ხო ხედი, ბიჭო. მივიშვით, კაი კაცი უნდა რომ გამოსდეს. ეს ვარდისფერი რა, გემრიელია, ვაიმე. ეს შიმაი ჰანდი უ. დათვის პერმა, ესე ითანკულია. მეგობრებო, თავს შევინახავთ. ქულა პოდკასტ. ფუ! ფუ პოდკასტს სიგიჟია მეორე რაუნდი ამ რაუნდს ხედავთ ის არ დაგვაუჭდეს რომ პიში არ უნდა გქონდეს არაფერი მე დავასრულოთ ის აა მე ვიცი ამაჩება და აცა. უეჯონისა. 5 წუთი. 4 და 20. 4. 3 და 90. 3 და 50. 3 და 30. 3 და 20. 3 და 10. 3 და ჩამოვარშოთ ხელი ერთმანეთს, სწორედ უკვე გადმოგილოცავთ თქვენ. როცა ხელი, მგონი რომ ხელი შეშლა იქნება აქ რაღაცა, ტრაკიდან შეიტენეთ ამას. ბოლო რა იყო? 2 და 50 თქოს იმათ. 2.5-ვარ თქვათ. 2.5-ვარი? თან მაგრამ ეფიცია შეჭამა. და მე არ ვიცი. მიდით. რა მიდი? ე.
ხალევალს თქვი ეს კაცია თავარია ხაისი აი ეს ბიჭო მე ხალევალ მე ნუ მიჭერ თკბილი და მურაბა მზარეული აუ ამდენი თკბილიო და ის აქ არის სავსე შეჩემა იმ არა შეჩემა მაიცა კიდე რა ანუ ბალი ბალია ეს ბევრი კარგად მუსიე კარგად ისა დავიჭიროთ კარგად პორტოს ნახევარი მოიცა ერთი წამ ერთი არ გავამზადე გავამზადე მოდი აქ დაასხ ეს არის ეს რა იყო ეს რაგი ცოტა მოგვისხეს მოდი დაასხი მოდი არა მუსიე წვიტავს ბიჭო ხელი როარ დამსროდა რა მუსიე აბა რა ქნა ნახე ჩემი დაასხი დასაჯე დასაჯები დასაჯები ხელფასზე ნუ იხებ დამოკიდებული მუსიე კომენტარში დაწერეთ თუ ხელფასზე დამოკიდებული ხალხი ძალიან ახლა ერთი წუთი გადმოვიღე დავდებთ გადმოვიღე თეფს და მერ დაიწყო რისთვის გვაქვს თეფში ამის დედაშებიც იმაში თეფში რისთვის სამი მოიცა ბიჭო რა რა აი მაიდარ სამი 2 1 დაიწყო აუ ჩემი აუ რანგსის ხია რა არის შიგიჩი აუ რა და აუ რა მინდა ამი მოძახწევიში ბიჭო შეგეს ნუ თორე ერთი ცალი ერთი ცალი ბრინჯიც არ უნდა იყოს აუ აუ ჩემი მმმ ვიდით ბიჭებო, ვიდით. ბიჭო, სიტყვას აძლევს კარგად? არა, რა, ორ წუთამდე უნდა ჩამოგვეყვანა, მაგრამ რა წამოვიდოდნენ ბიჭო? არ უნდა დარჩეს არაფერი, იცოდეთ, აი ზან. შეჭავა, ჩემი, შეჭავა. და არ უნდა დარჩეს არაფერი. არაფერი არ უნდა დარჩეს. რამდენი დარჩა? 40 წამი. 40 წამი. ჯოი ის დარჩა. ხა, იდი ნახვი ძმებ მაგაიგე. მუსიე შემოდი ნენელა, შემოდი უკვე, შემოდი. უძველი. ძალით ნუ მაკეთებ, შეჭემა. ეგ არის, გააღები. ფულა ფუ პოდკასტ. Please! Bravo! ეს რაუნდი უნდა მოვიდოს. ორიც ნული. ბიჭო, რაღაც ძალიან დავიჭერეთ. ჰანგრიმენი დავამარცხეთ. ბიჭო, ჰანგრიმენი ქვიათ იმათ, ხო? ჰანგრიმენი ჩვენ ვართ, ვიო. მუსიე, მესამე რაუნდი. მინიშნება ცისერტყელაზე მეტი ფერი. 3 მოდი რა. 3-ში? 2 და 50. 5 და 50. ბიჭო. მუსიე! მუსიე, მოდი ერთი ახალი. მოიცა სა. რა? 2 და ის უნდა მეტყვი, ხო? არა, ხალე. ძები კიდია, რა უნდა გეტყვა, ბიჭო, გაიგე? 50-ია, ვშენ რა. ბიჭო, მოასხი, მოასხი, მიდი, მოასხი. მოიცა წავიკითხო ეს. ბიჭო, აი, ბალდი იქნება ძები და -30 წამი, მიდი და. წავიკითხე, შენ ნაძირალა, შენ ბრიყო. თუ გსურთ, დავალებას მოწინააღმდეგე შეასრულებს, ოღონ ქულა მას ჩაეთვლება. ბონუსად კი 30 წამი დაემატება. მოიცა აგე რა ტი რაღაც სახე არ უნდა. ოპა, გადავრჩი ჩეჩო სას. აქ რა არის? შეგვიძლია დაუთმოთ. ჩვენ თუ ვარ თქვით? თუ არ შეიძლება. რანაირად? არ 2-0 აგემენ და ერთ პროჭობა თუ გააკეთეს ხო რავი ხალხი კომენტარებშია. ბრატისბარო სასმელს შენ გაძლევს შეჭემა რავი ხა. მომხარებოსაც ამას ასმევთ და თქვენთან არ ცვამთ თუ როგორი მომენტია. მაგრამ ვერი. დავლიოთ მოდი ამის. წუთი შეგემატება თქვენ. თუ ეტალიეთ და აუ არა ხა ვინ დაიხაჭა ეს დაიხაჭა ხეს უშეუშ ბიჭო ხაი ის ძალიან ხომ ლიმონი მიაყვა მერტო ჩემო ფულა რატის ბარს ანგარიში 2-1 დაგვეთმოდალებდით ნუ არ ვიცი მე მანქანით არ ვარ მუსი რა მაგარი მუსი აა, ცუდიკა ეგრედებს ბიჭო. აა, ვინ დაავა? ელოშა დაავაგე. ბიჭებო, და გოგონებო, შეგახსენებთ რომ TikTok-ზე მიმდინარეობს ედიტორებისთვის ჩემპიონატი, სადაც მიიღებთ სხვადასხვა პრიზებს და მაისის ბოლო ვიდეოში გამოვლინდება სამი გამარჯვება. ჩემს გამოვალ. აუ, ეგრევე. თორე წინაზე მე ლაიქები ვხდები და თა მოატრია. 12 მილიონი ნახვა დაადებინე ვიდეოს გამოხდა. არა, არა, ჩვენ თვითონ შევარჩევთ. მაგარი შევთვლი რა. აი, ხე გაგიწოდება. ეხა სნაიპერი გაგიწოდება. მეოთხე რაუნდი. მუსიე. აუ, ძალიან ბევრია. კაი, ბიჭებო, ჩვენ ამას შევჭამთ 7 წუთში. თო.
ხალეს უკვე წამე, საჭი წამე, წამე. დავაი, მოიცა ჯერ ეს იმასთან. მით აი, ეხლა რა არის და? აჭამე მაგას. ჩიპსი მხოლოდ მისაყოლებელიაო. შემოი მუსიე. მუსიე! იმენა ცოტა საფავშტრიანე. 7 წუთი გაქვთ. 7 წუთი გაქვთ. 7 წუთი. გადაი. 1 2 3 დაიწყო. როგორ შეიძლება დაგვითვალე ისე რა. ჭა. აა, მოი, აა. შუნა შევჭამო? აა, არაფერი არ დაჭეს. ჩვენ ცოტა რამე კითხობთ, უკვე ჩვენ შეგვეძ მოპასუხოთ, არ წამ. მოდი პაპა, ესე დაჭერ. ძალიან ხარე არ შეჩემ. ესე ვიქნებ. დიო, მალე რო იქნება, ხელი მომატყი რა ცეთ. არა, 7 წუთში შეჭამე. არა, მოეყნებათ კაგისტრაკი, რო შეჭამე, შეჭება. ნუხრი შენ, წესურად ჭამე, ეგრე არ დაგვიყრია ბურიტო. მართლა, ყველებს თუ იგრო, ნახე. ოპა! აი ეგრე არ დაჭება მას, რა, როგორ წინ რო გიწავს, გახსოვს? ბოლომდე მაოკინე, აქ ამხელა კაცსათებს. აი ეგენი არ დაჭერო, პირ. აი გამიკეთე ბოლოს. ეხა გავითანაბრებენ ანგარიშს და მე დახურული მოდის. მე და დახურული უნდა ჩახატხრათ მე. ისთან დაბლა რო ყრის ეს ხოჭო. ცოტა ნამხრის ტიმ. ცოტა დაგახდეთ მართლა. მე კაცი. აა. კუნდია სიცხდება რამეზე. ჩეჩემა, დისკომფორტია ამის ჭამა. კომფორტული აფერ მოგივა აქ. რა, ბურიტო არ გავიგდე ჩეჩემა, გემრიელა. აა, ცოტა დანაკრებულები ვარ. ცოტა მეუგოდა ხარ. ჩვენ უპირატესობა გვაქვს კლიმატი ქულა გვაქვს ერთი აღებული. აა. აა, ეხა ძევრაცი. აა, აი ცეცხლი გამოდის. ნახე, ნახე. არა, მეგობრებო, ახი გამოიწერეთ. ჩემი მე 250. ესეთი ერთი რო დამადოთ რა. ეხა ავდგები და ჯერ პირიდან გამოუშვებ ცეც და მე უკინა რო გამოვიდე. ბიჭო, აუქციონია და ერთ წუთს მოვიკლებ და დავიხმარებ თუ ისე. ხორო, ხორო. ჰა! ოჩახ ბრიყბო. აი, წენი ამოიწვა ჩეჩენი. ლუდის დასალები გაქვს და. ჯერ 4 წუთი გაქვს წინ ეს დაიწყო. საგმე ხრელია, ეს ისრო გაყო და ვიდათ ამ კატრო. 2 წუთი დაჭი. რა, ეგრეთ აქცია ეხა რა. მოდი ეგ დაბის ხე, ფაქტობრივად ტრამპა. მეგობრებო, აბა, თქვენ გაგიბარჯოთ. ვაუ, ლუძი ამეწვა, ბიჭო! ქულარატის ბაქს, ანგარიში 2-2. მუსიე! მე ვიტყვი რა, მართლა, ცოტნე ცუდად არის მეგობრებო, ამიტომ მე გავაგზავნებ მეხუთე დახურული რაუნდი. მუსიე მოდი, მუსიე, რამე კაი ვეტარძე მოიტანე. მინიშნება. საეჭო კაცის საყვარელი YouTube არხი. ოქტოპუსი. სარო არ ამგონი არ იყოს და ოქტოპუსი უნდა იყოს. შეიძლება მანქანა. შეიძლება მანქანა იყოს, რამე ნაწილი მაგარეს. რა მანქანის ნაწილი? ჩემი ნაწყა ვერ ავჭამ მე კინას. 5 წუთი. 5? ყველა წენოდ რა ფეხაც მივაყოლები. 4. არა, 4, არა, ბიჭო. 4. 3 და 20. ოთხი. მინი და ოთხში, მიდი. ოპა! თანა მათ თურქულ სიტყვას აღებს, ერთს ვერ შემჭამთ. 3, 2. მოიცა, ჯერ ნახო რა, ერთს ამ. ერთი. მოიცა, ნახო. ამი თურქული სიტყვა უნდა თქვა, ეგრე არის. 1, 2, 3. შაში, შაში, ჩარი, ფანჯი, იაკი, სე, დუ, მუთლუ, იაპოშტერე ჯ. ჯ. საერთოდ. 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 აი. ოპა! ვიდი შეჭე. უმია, უმია. ისიც უი, არ დაგეჭა, ასკეჭი ხო? თავი არ იჭმევა, ხო? არა, მოდი და მოუწყე. თავი ჩინელები არ ჭამე შენ ამ. აი შეჭამი. ო! რა თეატრ დაუწყე ამას, დას მოუწყლავდი. აი ესე იმას ეძავ, აი. 5-ვე თუ 8-ვე ტენტიკლეს. დავა. ეხ გაზახვი რა თქვა. ეს ამა დედას მოუყავდი. მათო არავი აფასო. ტერმინია ჩემ აგილოს. რატო დავწერე დედას მოუყნავდი? გამოუყლევდი თუ. ვიცი მრავლობის ჭირამს და ვერ ვიყოვე.
აბა რვა ფეხებს, ფეხებსო გაიგე. ფეხებსო, ფეხებსო. აუ მეც დაყავე, ჰა, 30 წელი. აი ესე იმას ისა, აი. ხუთივე თუ რვავე ტენტიკლეს. გამერქმიან სხვა არხისთვის ჩემი. ვა, ანუ აყლე დაგეკი რა რაღაც ხუშე ჭამ. მორჩა დრო, მორჩა პირი. ქულა ფუ პოდკასტს. პოდკასტს. უკვე ძალიან ცუდი გემოქმედი. ოქტომბერში არ გამოიძო ტრაგედია ძალიან. გადავინაცვლოთ მე-6-ე რაუნდზე მუსიე. ეს ბონში თუ არის დედას მოუწყო. ჩავყობ თუ შეიძლება ამოუწოლოთაო მარია. ტომიამის სუპი. ეს მაგარი მურტალი საჭმელია რო იცხე. 4. 3 ხი ვარ. 3. 2 და 55. 2. დასახურებიო მარტო შეჩემე რა უნდა. აქ რა არის ეგ არის? აა ამის გარდა 20 ლიტრი არის. ნახე წეგან სუდი რაღაცა იყო. თუ და 50. მიდის მაბაო. ეხა 18 მეტკინება თუ დაკლები ხვალ. გვერი ჭამეს ეხა ცნობერო გამოაწორო და მიეც. მიირთვით ეს სუპი ბარის სტილში, ანუ საწრუპები თო შემდეგ. აი ხანი წრუპის თავი ქონდა შეჭება. ესე იგი ცოტა მარტო წვენი უნდა დავლიოთ, დანარჩენი არაფერი. უკაცრავად ლედი და მათანწალას სტილში შევღოთ. ანუ იდებ თამაშუაში და ორივე დებ საწრუდო. ხეა ჩემი ძმა. პოვინა გავზას ჩემ კარგი. მიდი დავაი, დორბული ჩააბრუნე, მაგრამ მეტი დალიოთ. აი გეი. აი ცინათ ჩემო. და მიყურებ რა. ეს კომენტი. მოსა ბრიჯი უნდა დატოვო. ქულა რატის ბარს. მარტივი ქულა იყო და 3-3 გახდა. ძალიან კარგი იყო. მეგობრებო, სანამ მე-7 რაუნდზე გადავინაცვლებთ, შეგახსენებთ რომ გვაქვს გუფი, გავააქტიურეთ და ჯგუფში არის ჩემპიონატი სხვადასხვა რაღაცებზე, არ როგორც ვიდეოებზე, ასევე მიმებზე და მოკლედ გუფის ლინკს აღწერაში დავტოვებ, გადავბრძანდით, გაწევრიანდით და იქ აპინული იქნება პოსტი, სადაც დაწერილი იქნება ყველაფერი და ზოგადად მაგ ჯგუფში ბევრი შიდა რაღაც დაიწერება, ჩვენ შესახებ და რაღაცებში. მუსიე! მუსიე! კომია! ნება არ არის ამბავში. 4 და 50. 4. 3 და 50. 3 და 40. 3 და 30. მიდით. რა აუ, ჩემი დედა მოყვა, ვინა თქო აუ. აუ! ამ რაუნდის შემდეგ შეიძლება ტუალეტში გასვლო. რაუნდა და უნდა ჭამო? ოპა! ოპა! დაიწყო ლებაზარიში. დაიწყო დრო. დაიწყო. ჩვენ მართალი ამ რაუნდს რა თქმა უნდა დავთვალთ იმის გამო რომ წავაგეთ ღვინოს ვერ დავდეთ. აი როგორ ვერ დალი. არა ბიჭო. მოდი ჩვენი გამომწერებს ერთხელ აღგზელოთ თქვა ცოტნე კრამიტით დაიჭირე მიდი. მე ჩამოგისხავ. ცოტნე. ის მაგრა დაჩაგრა იმ რა ჩიფსია ჭამა. ეს ნახე პიში ეგრე კრამიტი და გაახან რიხინი. აბა ისე გამ. აუ შემოდი დავლიოთ. აი რო ხო არის მიდი რა და დავლიოთ ეს ბოლო. ში ხოლმე და დავალიო. ტელეფონი. აა, დროს აღარ იტვნის, შეჭება. დაასვენო. აი, ტელეფონი. აა, აკედა წვე, თავზე არაფერი, კაცო. აა! დავაი გავაგზელებ, მიდი დავაი მოვ. აა! შეჭება დაგულს აქ. კალატოზე იყო ერთ-ერთი პირველი, აი ზოგადად ვაფშე YouTube-თან ესეთი შეხება რა არ მქონდა საერთოდ. კალატოზე ერთი პაროდიების ვიდეო შემხვდა და მაშინ მივხვდი რომ იუმორი. მაშინ მივხვდი რომ YouTube-ზე ნუ რაღაც YouTuber-ობდნენ. მე და ცოტნე ვართ დაუმარცხებლები. აა, ბიჭო, ეხა დაიწყე. მეტო. რომ მოძრავ, კუჩი მოძრავს რაღაც. იმდენი რამე აურიო, რომ შეიძლება რამე გაიზარდა. აი, თქვენ გამო დავლიე და თქვენ კიდე არც ხსაც არც ალაიქი. რო უყურე ხვდები რომ მართლა არ დაგვიგო. არა, ეგრევე გამოტყდა. იქნება ბლეფია, მაგრამ ბლეფი. ბლეფი ხوار. უსიე ბანანი. 3 ბრაცი, 3 წუთი. 3-3-იო. 3 2.50. 2.50. აა. მიდით. აა, ეს დაგვჭა შეჩემ. ნახე რაღაცებია, ნახე. ერთი მონაწილე იფხ იყოს ფალებს თუ ამ მონაწილეს უწევს ჭამა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ პარტნიორი აჭმევს მას სხვა შემთხვევაში. მონაწილე. ტივეს ჭამაო.
რა? დავა მიდი ჰა შეჭება გავწი. მიდი ასტხარე. ხელის მოკიდეცება აქ? არა. ე, ხელის მოკიდეცება არა. დამიძახე. შეიძლება, შეიძლება, კი, შეიძლება, შეიძლება. რა შეიძლება? შეიძლება. მოიტა. თუ უნდა ვაფშე რა ჩამოსვით ან ჩამოშავ. მომე. მომე. ფანციგია ბიჭო, რა ბუზობა. გაი, ერთი დაჭა. სანციო ეს ჩემი 20000-იანი კუბი. 23. ვა. მუსი შემოდი ნენელა, ხა რო გააღო. 4. 4 ნენა. 1. აა, მაგარი ვიყავი რა. სივი რა, ალეობა. პოდკასტი. 4-4. ვარატო. ჰუ, კარგი, ანგარიში არის 4-4. ა წინასე რა მოხდა? ხვისი კმილებით მახარამ ბანანი მიირთვა. ქართველი ტოპ TikToker-ის საყვარელი საჭმელი. 5. 4 ნახევარი. 4 ნახევარი? ხო. ვინ არის ტოპ TikToker-ი? ტოპ TikToker-ი ვეა! ქრა წერია ეგ არის რა. არა, კლებ. 9 და 10-ში გვაძლებს. შენ უფრო ნაკლებ შეჭამ? მე ჩვენ ძმას მივყვები ყველა. დავაი, ჩვენ გვაძლებ. ჩვენ გვაძლებ. ვაუ, 50-ში მაგრამ მენთო. ამ დავალებას. უღ, მერტო, თუ ამ დავალებას შეასრულებთ, თქვენ მიიღებთ 50 ლარს. 5-5 დავალებთ. არ მჯერა, სირთულე კი მეშთ გამორებს, რომ ნაპოლეონს ჭამთ ხელების უგარეშოთ. აა, მე უნდა. აა, ჯი გეუბნები მიეცი შეჩემ. ბიჭო, ეს ისეც უნდა მოგეტანათ, რომ იჭმეოდეს შეჩემ ეს რა. მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში ფუ ფუ პოდკასტი. ან ორი ფუ. ამას რო წერდით? აა, მოიცი, ამას შეჭამე და ხელის garaში ვაჭამოთ, მაგრამ იფიქრეთ თუ რა არის ეს. ნაპოლეონი შეჭამ ამ ხელაც ვიყო, მე რა ვიცოდი, მე მაგრამ ნაჭერი იყო. ბიჭო, ნა პატარა ნაპოლეონი სადგინა ხო? აი, სოფელში, აი, ბაღის ბოლოში იყიდება, იქაც ამ ხელა არის ეგ დედამოწმება. აх, ხომბრო დიდი იქნებოდა თან ორი. მიღვა რატიზმას, ანგარში 5-4. მალე ბიჭები დააგონებდნენ და 5-4 არის ანგარიში. მიუახლოვდით უკვე მეათე რაუნდს, მაგრამ მეგობრებო, სანამ მეათე რაუნდზე გადავინაცვლებთ, ხوار მოგიყვებოდი შენ ბარში შესაძლოა. მაგრამ ხوار მოგიყვებოდი, რატი? მე მაგალითად გუშინ, მაგ აი 10 ლარი მაქვს და მინდა რომ მეგობარმაც დალიოს და ამის საშუალება არ მაქვს. 9-დან 12-მდე რამე აქცია ხوار? დიახ მახარ. გვაქვს. ჩვენი ერთგული გამომწერებისთვის. ბოდიში გაიგვიძოს და მეგობრებო, როგორც მოგეხსენებათ, ბარათაშვილის ორ ნომერში არის მხოლოდ და მხოლოდ რატის ბარი და არსაც სხვაგან. ამიტომ 9 საათიდან 12 საათამდე ყოველ დღე გადავწყვიტეთ, რომ 50%-იანი ფასდაკლება იყოს ყველა კოქტეილზე. უბრალოდ ბართან მიბრძანდებით და აქამდე აქამდე თუ მარტო შენასვავდი და მეგობარი გიყურებდა და რომ მიდიოდი მერე ჩუმაცავ და ეხა შეგიძლია რომ იგივე ფულად იმასაც უყიდო ბოზიშო ორივე დათურეთ და გათხრეთ. ეს ყველაფერი ხდება ყოველ დღე 9 საათიდან, ანუ 9 საათზე ვიხსნებით, 9 საათიდან 12 საათამდე. შესახურებელ პერიოდში. სანამ აი გარეთ რო სვავთ ხოლმე არაყებს და შემოდიხართ, მანამდე შეგვიძლია ქართულ დავიდეთ. ბოზიშო აი ამ კაცმა ექსაშოლა მოგცათ რომ უბანში აღარ გაიყინოთ და მოხვიდეთ და აგ დალიოთ 20-მა კაცმა ლარათ, რა ვიცი. ხო და მოგძანდით მეგობრებო, ყოველ დღე გელოდებით 9 საათიდან დილის გიორგის მომს ასემონ ჩატნე. ყოველ დღე გელოდებით მეგობრებო 9 საათიდან დილის 6-7 საათამდე მოკლედ და გავერთოთ ერთად. 80% მინიმუმ ჩვენი გამომწერი დადის ბარში. იმ დღეს რა ჩემი გამომწერი შემოსულა გამოვიყვანე. კაცო ასიაურებს ხვიზე გამომწერი რომ დადის. ნუ შედიხარ. დაგიჟებული იყო თვითონ. საერთოდ გამომწერებიც ხო ყავთ ახლა შენ და ამას. არა, ეგე არისო ეს ჩემი გამომწერი იყო მარტო და აებნა ფეხი ეთქვა შემოვიდა არ ვიცი. არახსავს ავდითო და მოიტანეთ ახლა შემდეგი ხა. გადავინაცოთ ახლა მეათე რაუნდზე. ამ რაუნდში თონე უკვე მიგება შეიძლება, რა ვიცოდე. მაგარი. მოიგე. ეს აღარა ახლა მეკარა არის. საეჭო სანატრელი სპონსორი. 5 წუთი ბიჭებო, 5 წუთი. 5 წუთი? 4. 3 ნახევარი. 3. 2:50. 2. 2:50. 5 და 55. 5 ნახევარი. 5 და 25.
ავოგებთ. რა ვოგებთ შეჩენ? ბიჭო, 20 და 20. 20 და 15. ვერ მიუცემთ იმათ ალბათ. ო, ეგ არის 20 და 10. 20 და 05. ტირანოს აიქსი მახარა. 20. 20. 20. რა არის? 20. 20. აი მე. აა, ისეც არის. მიდი, მიდი. იყოს. მიდი. სანამ ვომ დაარდაროთ, არ გაქვს დაბოყინების უფლება. 20-ია, ხო? 1, 2 და აი ესაც არის, ესაც ხო იცი, ესაც არ შე ეს ეგენი ითხლება ბოკინში. ამიტომ ნელ-ნელა უდალიეთ. ბახარ არ იმედა. აა, ვიცი, აი მოგადგა ხო? ფრემლები. უკვე აი თვალები და ეს ხო არის ფრემლებია. იდი დაბოკინა! კარა შეუძრი. ახლავარი რო გავიდა. ჩაყლაპე ბოკინი არ ჩაყლა, არ შეიძლება, არ შეიძლება ბოკინი ჩაყლაპო. ეს რა არიწება? პოცი. დაბოკინე. ამას ვერ დალეო. ჩუბა. ვიტრიენ უნდა დაგეძრათ. 10, 10, 9, 8. დაბოკინე. 6. როგორ უყარსა? ბახარ, მოიშ. ჩერში 5-5. ახო. დააბოკინე, დააბოკინე, ბოკინე. არა, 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 ნელა გამოუშფას. ბოკინე გვინდა. მოიშ. მეგობრებო, გადავინაცვლეთ ფინალურ რაუნდზე. 5-5 არის ძალიან დაძაბული ბრძოლა არის დამერწმუნებით. აუცილებლად, მეგობრებო. არხი გამოვიწეროთ ჩვენიც ოქტოპუსებისაც ორი ვეგანური ჰოთდოგი. ორი ვეგანური ჰოთდოგი. ორი განული ჰონდონ. თუ ხო იქნება მიხდეშენ. ჩვენ რა კაცები ვიზი, რა შურჩულებ ჩემი კარგი ვეგანური რავი. 5-5. მე მგონია რომ აი ისეთი ალეობა დევს. აი ბოლთან რაც კი იდეები ქონდა ეს არის. აა 4 და 59. 4-5. 4 და 20. მომბატე? 4. თქვენი? ой მე ოჯახიდან 1000 ლარი გადის ეს ეს ამაზე ყველაფერი 3:50 3:50 3:50 რაპი მამაჩენი ა გვაპატი ის მარტო გეთამაშება შეჭება კაია იქ 3:15 3 2:50 2:50 2:40 მი რაღაცა მგონია რომ იდება 2:50 არა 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 2:20 2:10 2 დავაი ჩვენზეა ცოტნე დამოკიდებული ყველაფერი ეხა მოიწვია ცოტნე დამოკიდებული ჩვენზე მითხარი აბატია გაგვარ მოდიში ამ ჩელენჯს ასრულებთ ახლა აქვე გამოიწერეთ ვახო ბოლოთაშვილის YouTube არხი რა თქმა უნდა ვაი ეს თუ ეს შეჩარეს გე გამოიწერეთ ვახტანგ ბოლოთაშვილის YouTube არხი აუცილებლად გამოიწერეთ ელოშვილის YouTube და ყარადონ არის ვახო ბენი ცახალის და ბენი რა დაშავა გამოიწერეთ ბენის YouTube ვახო ხო გინდოდა რომ შეიძლება რო ჩარტ, ჩაი, ჩაი, ბრო. ვახტანგულად, ვახტანგულად, ვახტანგულად. როგორც ვთქვით, ორი სალი არის, ვეგანური ან სოსის გარეშე, ორი არის სოსისი. აუჩ. ორი არა ვეგანური. ცოტა ჩამოეძინა, კლავი. ვეგანა, ვეც, ვეც, ვახტანგულად წამეთ. ორი წვენი, აი ორი მოკლუპო აქ და სეოში. ნუ. ოცი წამი გავიდა. მიდი, მიდი, შევიზია. რამდენია ორ წუთში, ხო? განსი არა. რაში დავხარჯოთ? 1000 ლარი. ნახევარი დაჭა. ეთვა ჩაბრუნე, გამოიგეთ, რომ ვერ გავიგოთ რა ხდება. მიდი, შენახ ჩააფუხე, შენახიდან ამოიგეთ. შენი მისჭამე, შენ მიდი. ჰათუნა ჰაშინეო, ჰათუნა ჰაშინეო. აი და აი. მიდი, მიდი, წავიდა, კაია. ბაზარია, იმის ტიტი გაულოკე, ცოტა წვენი მასაც არ. აი, ეს ვახტანგური ჭამა, აი, ესად გაყიდა მარცხენახელი ჭამს. მაო. 50 წამი დარჩა. ვახტანგური, ვახტანგური, ვახტანგური. ლეხა ვახო. აა, გეტიჩებო? ეს არის დაცემის ხმები, თუ შეიძლება. 1000 ლარი ოჯახიდან გავიდა. ეკარნახა შეჩემა. ეკარნახა. აი არა. რატი? ტყუება თავი არ მოიკრა, ბიჭო. რა ქნა იცი მაგაში ჩადეეკა. და უფრო ზღადავია, საერთოდ მას. ან თითი ჩადე. კანუკან გაწიე თითი, მართლა ვიტომ სოფოს. 9 8 7 6 5 4 დამასგესო 3 2 1 კილოცა ვახო ძულს და გამარჯვა შენამ თქვენ გამოგეცემათ აა ეგ ვიცი და გამარჯვა ფუ პოდკასტმა შენ ბიჭო ხა ფლეშბექიო ჩამისვა აი რომელიღაც ეძახის ჩვენ დაუმარცხებლები მე და ცოტნე ვარ დაუმარცხებლები აკ რევანში იქნება
1000 ლარიანი ვაუჩერი მოიგეთ ბატის ბარში. რა თქმა უნდა 800 ლარს ვაკეშებთ. რა უნდა გადავარდე თუ? დამპი და ორი დიმპი და ორი. აბა? ბიჭებო. ხდება? მომა. მე დავმიე. არა უშო, ცოტა მეც მაგიმა. მონაცია. ხო ეგ არის რა მუღამი რა ანუ რაღაცა მედიკამენტ და რაღაცა კი არ არის ანუ ცენარეულია ვიცი ხო რა ანუ მეგობრებო შეგიძლიათ ნებისმიერ ქსელ ურავთიაში შეიძინოთ თქვენ ბიჭებო ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენ რომ მოგვიწვით მოწვევისთვის ბატის ბარი versus YouTube ერთით ერთი გახდა ანგარიში ჩვენ ისო დავიშავით YouTube-ის პრესტიჟი აგავაგე აუ ნახე როგორ იცით შემდეგში თუ მოვალ ცოტა ძლიერი ხალხი რა მართლა ძალიან დიდი მადლობა რომ გიყურებდით აუცილებლად არხები გამოიწერეთ და დაგიბრუნდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა ბიჭებო რომ ვიყავით. მადლობა რომ ვიყავით თქვენთან. დავაი. ო, მაგრა ჩავარდი იგი. ა, მუსი. მუსი. რა კი გამიმარჯვეთ ჩაის ხომ არო? დასტოვეთ ცოტა. ასი აირი აქედა. მოიცი მოგიხევ ეს წამ. კარგი, ოჩმეზა. არ ომაებაო შინდეირუ. ვისა? აი, თქვათ, ვერ დავიმახსო რეგ დამო. ბიშენ, დიბინა. ჰუ პოდკასტს ვერ ამოთ ჩემი. ჩაი. ჰუ პოდკასტს. ჰუ პოდკასტე. ჰუ პოდკასტე. მიდი შეჩება. რა ხოა? უბია, უბია.